Iklo tu ara kveqanashi investitsiebis shemodinebam statistikis eronuli samsakhuri pirveli kvartlis shedegebs akveqnebs 26 milioni dollari investitsiebis motsuloba tsels romelits charshandel analogiur machvenebels randomi aseuli dollari chamovardeba zrda tu klebis tendentsia ekspertebis shepasebebi damaimedebelia mati prognozebit kveqanashi sainvestitsio klimatis shesazlo uketesobisken sheitsvalos Levan Pochkova mushaobda temaze. Საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ირკვევა, რომ ქვეყანაში უცხოური ინვესტიციების მოცულობა შემცირებულია, თუმცა მხოლოდ პირველ კვარტალში. წინასწარი მონაცემებით საქართველოში უცხოელი ინვესტორების მიერ სხვადასხვა სფეროში ჩადებული თანხის მოცულობამ საერთო ჯამში პირველი კვარტალის მიხედვით 226 მილიონი დოლარი შეადგინა, მაშინ როცა წინა წლის ანალოგიური მაჩვენებელი 43 მილიონით მეტი იყო. Ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 2011 წელს მეოთხე კვარტალში დაფიქსირდა. Საქსტატმა მონაცემები დღეს გამოაქვეყნა. 226 მილიონი არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ოდენობა, რომელიც საქართველოს ეკონომიკაში ჩაიდო 2013 წლის პირველი კვარტალის განმავლობაში. ჩვენ თუ გავაკეთებთ მარტივ შედარებას, ნახავთ, რომ შარშან პირველ კვარტალში იყო 249 მილიონი, მეორე კვარტალში იყო 219 მილიონი, მესამე კვარტალში 195, ხოლო მეოთხეში 191. შესაბამისად შარშანელი პირველი კვარტალიდან მოყოლებული უკვე ყოველ კვარტალურად იბრძოდა უცხო ინვესტიციების ახასიათებდა კლების ტენდენცია, ეხა პირველად არის, რომ პირველად უცხო ინვესტიციები იზრდება. Ექსპერტები ამბობენ, რომ შედეგების შეჯამება ჯერ ადრეა. Სანდრო თვალჭრელიძე იმ ტენდენციაზე საუბრობს, რომელიც ქვეყანაში ეკონომიკურ კლიმატს ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ახასიათებს. ექსპერტი ეკონომიკურ საკითხებში ამბობს, რომ ახლა ინვესტორები ქვეყნის ეკონომიკურ სტაბილურობას აკვირდებიან და კაპიტალ დაბანდებებსაც ამის შემდეგ გააკეთებენ. Უნდა გვავიწყდება, რომ არჩევნების შემდეგ ინვესტორები ელოდნენ ახალ პროექტებს, ახალ შემოთავაზებებს, ინფრასტრუქტურის ახალი მინისტრი დაინიშნა გაერკვა სიტუაციაში. Მე მეჩვენება, რომ ისიც ის 220-230 მილიონი, რომელიც განხორციელდა, ესეც ბევრია. ვნახოთ, როგორი მუშაობა ჩვენი მთავრდება. Მე საკმაოდ ოპტიმისტურად ვარ წობილი და მგონია, რომ გაისაცილოთი კიდევ უკეთესი იქნება. Ვიდრე ბიზნესმენები ფიქრობენ, საქსტატი იმ ქვეყნების სიას აქვეყნებს, რომლებიც საქართველოს საინვესტიციო კლიმატით უკვე დაინტერესდნენ. Პირველ ადგილზე იაპონური კაპიტალია, მას აზერბაიჯანი, ნიდერლანდები და გაერთიანებული სამეფო მოსდევს. პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მიხედვით უმსხვილესი სექტორების წილმა მიმდინარე წლის პირველ კვარტალში 63% შეადგინა. მონაცემების თანახმად ყველაზე მეტი უცხოური ინვესტიცია 65 მილიონი დოლარის ოდენობით საფინანსო სექტორში განხორციელდა, 23 მილიონი დოლარით ნაკლები ჩაიდო ენერგეტიკის სექტორში, ხოლო მესამე ადგილზე სამთო-მოპოვებითი მრეწველობაა, რომელშიც ინვესტიციის სახით 13 მილიონი დოლარი განხორციელდა.